დამოკიდებულება და ეთიკის ნორმების შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მიმართ. დღეს მედიის სფეროს წარმომადგენლებისთვის ტრენინგი გაიმართა. დისკუსიას ჟურნალისტებთან ერთად აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებიც დაესწრნენ. შეხვედრაზე კიდევ ერთხელ ისაუბრეს სტიგმატიზაციისა და დისკრიმინაციაზე საზოგადოებაში შექმნილ სტერეოტიპსა და ტერმინებზე. ტრენინგი ქუთაისში განათლების განვითარებისა და დასაქმების ცენტრის ორგანიზებით გაიმართა. და მნიშვნელოვანი, იმიტომ მოიცავდა ძალიან ბევრ პრაქტიკულ სავარჯიშოს, ვისაუბრეთ ეთიკის ნორმებზე, ვისაუბრეთ ტერმინებზე, იარლიყებზე, საზოგადოების დამოკიდებულებასა და მათ როლზე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საზოგადოებაში ინტეგრაციის პროცესთან მიმართებაში. ძალიან საინტერესო სემინარი იყო, იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი ინფორმაცია მივიღეთ, თუ როგორ უნდა გააშუქოს ჟურნალისტმა შშმ პირების საკითხები, ასევე საუბარი იყო ჩვენ საზოგადოებაში არსებულ სტერეოტიპებზე და სტიგმებზე.